მოგესალმებით კორიდურად. როგორ ძანდებით? მადლობთავთ, მოგძალეთ. მადლობა რომ გვიმასპინძლეთ. მიუხედავთ იმისა, რომ სუდან ფეტუიაშვილი ხატვარი. ისეთი გარემოა თქვენთან, ამ შანსებიდან ვერ გავუშვებდი. მადლობთ, რომ ესე თქვა, ჩემთან მოგძანდით. კი, პირიქით, ძალიან გამიხარდა. თქვენი ნახატები თქვენთან სახლში პირველად ნახე, ისე მინახავს და საოცარი გარემოა, ზევითაც, ზევითაც სახელოსნოა და ძალიან მიხარია. როგორ ხართ პირველ რიგში? არა, მშვენს, მადლობთ. კოვიდურად. კოვიდურად. მაგრამ კოვიდი საერთოდ არ მახსოვს, იმიტომ რომ ხატვრისთვის მაინც დიდად ესე თქვა მნიშვნელოვანი არის სახში ზის. მაინც სახში ხარ ისედაც და. ხო, ისედაც სახში ვარ, ასე თქვა და არ მაწუხებს ეგ ძალიან, რა თქვა. აქ ეხლა ახალი ნახატებია თუ ძველია? ამაზე მიწარით რომ ბავშვობის არის. ხო, ეს ბავშვობის დროინდელი ნამუშევარია, 12 წლის ასაკში არის გაკეთებული, ფაქტობრივად ყველა გამოფენაზეა ნამყოფი პომპიდუს ცენტრიდან პარიზდან დაწყებული. მოვლილი აქვს ყველაფერი. კი, ყველაფერი, მაგრამ ეს ასე თქვა, ეს არის ცა, ეს არის მიწა და ბოროტება მიყავს დასასჯელად, შუაში არის ბოროტება შეკრულია, დედამიწა და ცა და მიყავს ბოროტება დასასჯელად, აი ესეთი შინარზია გამახსენე. აი ეს ნახატები არის თქვენთვის და თქვენთან არჩევასულად განახარეს? თუ მაინც ეს იც მოდიმათ იცრება ექსპოზიცია. ხა ამ წუთში ეს ნახატები შემოურჩა. ეს პატარა ბავშვობის დროინდელები კი ეს დარჩება და დანარჩენ ნამუშევრები იცლება. ზოგი მიდის, ზოგი მოდის და ეს. როგორ ეთყობა რომ შემოქმედის სახლი, იმიტომ რომ ხელოვანის შიგნი ხო თქვენი ნახატები არის. ისეთი აი ვაინ და სივცია, რომ არ გავიდე აქ მოგზანდით თუ შეიძლება. აი ისეთი გაზაფხულია რომ მეგონება ესე თქვენი დახატულია. აი საოცარი და აქ რო გამოყოლდა დაჯდები, მეთქი შეიძლება ხატვა დავიწყო ეს ცილომოზე. საბედნიეროდ ეს აყვავდა. ულამაზესია, ულამაზესია. თქვენის ნებართვით გადავინოს, ხო ჩვენ ჩაი დავლიოთ. იმიტომ რომ როგორც წესი კაფეში მიუპატრიეთ ხოლმე, მაგრამ ახლა მარხი ძენიხარ და ტიბატონა და ვინაიდან გვაქვს საშუალება რომ ეზო კონდეთ, ი განმოგდოთ საუბარი ამ გარემოდან. მე დავჯდები იქით თქვენის ნებართვით. აი ესე. ძალიან მიხარია. ეს ულამაზეს ჭიქები თქვენივე ნახატი გილდეროი ბლოკის ულამაზესი მაინც მე მოგემსახურებით. მე ხარ მასპინძელი და გადაცემის მასპინძელი მე ვარ. შაქრი ცოტხომ თუ შაქრი ჩა? მე თუ შაქრი. მადლობა. მადლობა, მადლობა. ულამაზესია ყველაფერი. მოდი მოგვიყევით, კი გითხარით რომ შემოქმედისთვის ფაქტობრივად ხა პანდემია და შეზღუდვები არასებს ეს რამდენიმე ფოტოშორის ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებმა მითხრა ფინჩოზე რომ რეალურად მაინც ულ სახში ვარ წერალმან ერთმა და რეალურად მაგრამ რაღაცეებში მაინც ხელი შეგვიშალა და როგორ გაარკვა ხა ეს ისე თქვი უბრალოდ ხატონა თუ რა თქმა უნდა ეს ძალიან ხელი შემშალია თუნდაც იმიტომ რომ განუწყვეტლივი თქო მირე კამერაა ჩამოდი აქ იმუშავე ხან გერმანიიდან საფრანგეთიდან რომ მოდი სახელოსნოში ჩამოდი აქ იმუშავე და აქვე გავაკეთოთ გამოფენა მაგრამ ჯერჯერობით მე თავს ვიკავდი და ეხლა მე მგონი საერთოდ ჩაიკეტა ისეც რომ წავიდოდი ლოკალურად ხო თორე ისე რა თქმა უნდა ეხლა ეს ძალიან ბევრი მას ხელი შეუშალა თუმცა ეხლა რო არ მოგეწყოთ ეხლა ჩემი მოგლას გარდაიცვალა აღარ მეხალისებ ესე წასულ ეხლა დავდიოდი სულ და ეს რაღაც ეს კოვიდის ისე რომ დაემთხვა შვიდათ ვიტან ამ კოვიდის ასე თქვა სიტუაციებს. იმადა თქვი 12 წლის ასეკის ნახატიო. რა პერიოდში დაიწყეთ ხატო? პირველად როდის გადაიტანეთ თქვენი ფიქრები ნახატის ფორმით? ეს იყო წლის დაათეთვის ასაკში პირველი ნახატი, მახსოვს, იმიტომ რომ უბრალოდ მე კი არ მახსოვს DHM-ს აქვს შენახული, ჩემი უმცროსი ძმა გიორგი დაიბადა და ასე თქვა მისი პორტრეტი გავაკეთე. ну როგორც თავი, წვერი. მე რა შემდეგ სულ ხატავდა, მეცახი მუშაობდა ბავშვობიდან. რა დროს უთმობთ, თქვით რომ ერთად სახშარ ზევით ფანტასტიკური სახელოთ ნახები მეთქო ოპერატორს რომ მე ზედა კადრი ერთი ორი კონდეს. რა დროს უთმობთ ხატოს? ფაქტორი და თუ მუშაობ ხა ტალღას გააჩნია თქო აი ხარის რაღაცნაირად რომ აი განწყობული ხარ მუშაობ საერთოდ ჩემთვის ჭირდება კეთილგანწყობა და ჰარმონია თქო გაწონასწორებულობა პირველ რიგში არ უნდა იყოს არც გაბრაზებული არც გახარებული არც ну შვიდათ ასე თქო ოქროშუალეთი ოქროშუალეთი სიმშვიდე და კეთილგანწყობა აუცილებელია და თუ ესეთი განწყობა მაქვს თქო მინდა მუშაობდან სიამოვნებს და ახალისებს შემდეგ მთელი დღე მთელი ღამეზე გადაბმულად ვმუშაობ. ეს ერთგვარი თერაპიაც არის ხოლმე? კი, სადაც ხატრობა, ისე თერაპია, იმიტომ რომ შენ რაც შენ გინდა იმას გამოხატავ.
ანუ შენს შენს გულის ნადებ შენს ფიქს შენს წულხელს შენს სიხარულს ყველაფერს ეთქვა შენს ზოგადად შენს დამოკიდებულებას ცხოვრების მარ გამოხატო ხატრობით და თან ამას ხედავ შენ უკვე შენს თერაპია ძირითადად იმაში გამოიხატება ალბათ რომ შენ შენს ნამოქმედს ხედავ თვალხილულია და ეს რა თქმა უნდა კაი პატრიარქი ხშირად მოუწოდებს ხოლმე, ურჩევს ხოლმე ბავშვებს, ასრულებს, თავადაც ხატავს, ამაზე ვისაუბრეთ. მე ვერ ხატავ და პატრიარქმა თქვა ერთხელ რომ ადამიანი არ არსებობს ხატვა რო არ შეიძლება. მოინდომენ და რაღაცას დახატავ და გამოვაო. ხო და ისე მინდა ბავშვები და ესე ჩვენ მაგას ადმე რო რაღაცას ჯღაბრი ხატვას ვერ ვიწყო, მაგრამ რაღაც ფორმა ვერ მივეცი ვერასდროს. მე რა მოხდა? პრინციპში თავარი ეს არის სიამოვნებას როცა იღებ. ანუ თუ ადამიანს თვითონ სიამოვნებას ანიჭებს, საკეთებს და თუ უყვარს ხატრობა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ასე თქვა, გარეთვალით არასდროს არ უნდა შეხედოს, იმიტომ რომ ყოველთვის აღმოჩნდება ისეთი ადამიანი, ის ტალღაზეც იჯდება და იმასაც მოეწონება აუცილებლად, მაგრამ ყოველს თავის დამნახავე ყავს, მე ესე ვფიქრობ. რადგან თემატურად მოვიდანენ და პატრიარქი ვახსენე, უი თან სამება ჩანს და რო შედიხარ სამებაში, თვალსაცემი ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ადგილი უჭირავს დიდი სახარება. ყოველ შემთხვევაში მაგხელა მოცულობის სახარება არ ვინახავ, სადაც იქ თქვენი ნამუშევრებია და ეს იყო პატრიარქის სურვილი. ამაზე ალბათ გისაუბრია, ჩვენთანაც გისაუბრეთ, მაგრამ ამ გადაცემაშიც ჩვენი საუბრის თემა ნამდვილად გადავა რელიგიისკენ, იმიტომ რომ ითვალისწინებს ჩვენი გადაცემის ფორმატი და მოდით გიხვართ ეს რა პერიოდი იყო, როგორ მოხდა, შემოთავაზება როგორი იყო და რა არის თქვენთვის, როცა იყო ყოველდღე უყუროთ სამეფოს ესეთ რო სახარებაში იქ თქვენი ნამუშევრებია. პირველ რიგში მას ვიტყვი რომ ყველაზე მძიმე პერიოდს დაემთხვა ჩემს ცხოვრებაში ეს თქვა სახარების როდესაც მიშოწინესებას შევხვდი 90-იანი წლები იყო ეს და იგი ომ გამოვლილი ეს რაღაც სამოქალაქო ომის ყოლაბერ და ასე თქვა ისეთი პერიოდი იყო ჩემთვის ძალიან დეპრესიული პირადად ჩემს თავზე ეს აისახა და მახსოვს რომ შევხვდი მის მოწინესებამ კითხა პირველ რიგში რომ აი თქვა ნუსხა ხუცურს თუ იცი ნუსხა ხუცური ასომთავრული ეს ყველა უსახოცურს ვიცოდი ასომთავრული ბავშვობიდან ვიცოდი 6 წელიწადიდან და სახარება ბიბლია წაკითხული ქონდა და საუცნაური ის არის დაემთხვა ესეთი რაღაცა რომ 2 წლის განმავლობაში ეთქვა და აი მძიმე პერიოდში სხვას ვერც ვერაფერს ვერ ვკითხულობდი გარდა სახარება მოციქულთა საქმეები ფაქტორად ზეპირად ვიცოდი ეპისტოლეები განსაკუთრებით პავლე მოციქულის და სახარებაზე მეც ვერაფერს ვერ ვკითხულობ მეგონა რომ სხვა რაღაცის წაკითხვა და თქვა რაღაცა სხვა აზრზე გადასვლის არის დროის კარგვა იმდენად ჩემთვის აი ესეთი გზნობა მქონდა და ზუსტად ამ პერიოდში დაემთხვა როცა მის მოუწინეს რომ შეამთავაზა სახარებაზე მუშაობა ფაქტურად ესე თქვა ამ თემაში ვიდი მაგრამ რა თქმა უნდა ეს იყო ძალიან დიდი ასე თქვა პასუხისგებლობა და ძალიან დიდი მოწიწება და ძალიან ისეთი ცოტა შემეშინდა კიდევაც და ნაკურთხა პატრიარქმა რომ სახარება საპატრიარქოში ხატავდი მისი დიდი მისაღები ოთახის ანტრესოლში ეკლესიის გვერდზე ნაკურთხა რომ შექმნილიყო ჯგუფი რომელიც იმუშავებდა თუმცა მანამდე დაწყებული ქონდა მეუფე დავით გადაწერა მათი სახარებაზე მუშაობდი და გურამ ჟვანიას ქონდა დაწყებული მათი სახარება რომელზეც მე ვმუშაობდი მე შეიქმნა სხვა ჯგუფი სხვა ბევრი ადამიანები შემოგვიერთდნენ და ასე ვთქვათ 2000 წლისთვის დასრულდა ეს სახარებაზე მუშაობა და მახსოვს რომ მის მოწინააღმდეგეებმა პირველ რიგში მითხრა რომ აი ვთქვათ საზედაო ასოები სანამ დავიწყებდი მუშაობას ეს საზედაო ასოები გამიკეთე და ერთ დღეში გავუკეთე ყველა საზედაო ასოს ეს მოკლე ასე ვთქვათ აი მინიატურული ვარიანტები შინაარსობრივად და მითხრა რომ პირდაპირ შეგილი ყოველგვარი ჩანართების და ყოველგვარი შესამზადებლების გარეშე შეგილი იმუშაო და ეს ძალიან დიდი ბედნიერება იყო მაგრამ ზოგადად სკეჩის გარეშე მუშაობ ისე თავცხოვრება და ეს რო პირდაპირ შემეძლო უკვე ამ მასალაზე მუშაობა ეს ჩემთვის ძალიან დიდი შეღავათი იყო. მოსეთუნესობა ჩვევია, აი ბევრს ვთქვი თათი კაკაბაძე მყავდა როცა ხაძე მიდიშნი მუშაობა რაღაც ცეძრაც პატრიარქი აკურთხებდა ჩართულია უყურს აი სულ ნახვა მისვლა იმდენ რომ თან კარგად ერკვევა საკმაოდ ხელოვნებაში და კარგი გემოვნება ბევრს აღუნიშნავს ეს. იყო ხოლმე ამოდიოდა არჩევას, გეუბნებოდა თან რაღაცა კითხულობდა როგორ იყო, ამიტომ რომ დარწმუნებული ვარ სულ პროცესში იყო ჩართული. კი, სხვა შორს სრულად სრულმუდმივად პროცესში იყო ჩართული. აი წირვის შემდეგ არაშაბათკვირას აი ეკლესიის გვერდზე ვმუშაობდი და თქვა როცა შესაძლებლობა ქონდა როცა ეცალა ყოველთვის გადმოდიოდა და თქვა უყურებდა ხოლმე თქვა რას ვმუშაობთ დანარჩენ ჯგუფის წევრებიც არა მარტო მე თქვა ათვალიერებდა ხოლმე და რაღაცა შენიშნა მომცა ერთხელ მახსოვს რამდენიმე შენიშნა თქვა ცოტა ღია ფერის ფონი მქონდა ხარებაზე გაკეთებული და ხატული
ანუ ცოტა მოვარდის ფერები იყო და მეტყველო ცოტა ჩააქრე. სამაგერად მომიწონა ძალიან მუქლურ ფონზე მქონდა ოქროსფერი ხაზებით გაკეთებული მინიატურა თავსარდულო სარტები და ის ძალიან მოეწონა. რაც ესეთი ესე დეტალები ძალიან კარგად მაქსოვს. თანამშრომლობის მედიოდა შეიძლება. კი, და ძალიან საციაონო პროექტი იყო. დრო იყო, საერთოდ იყო გარდატეხის პერიოდი ის მის უწინესობასთან ურთიერთობოდა სახარებაზე მუშაობა, ამიტომ სრულიად გამოცდილი მქონდა აი პერიოდის დროს ომი სამოქალაქო ომი ძალები და ეს სრული აღდგენა მოხდა, ასე ვთქვათ, მეორე სუნთქვა ჩამერტო ამის შემდეგ. მანამდე ან მერე თქვენთვის მაინც ამ სტელობა გქონიათ, რომ აი ხაწერაში გეცადებიან ხატი დაგეწერათ. დიახ, სიმართლე რომ ვთქვა, ხაი უცნაურ რამდენად უცნაურ არნაშურად და სანამ ის უცნაურობა შეამთავაზა და სახარების მინიატურაზე მუშაობას იმის გამო რომ ვკითხულობდი მარტო თქვა ამ სასულიერო ლიტერატურას უფრო სწორად რომ თქვა სახარებას და სამოციკულოს და ბიბლიას მინდოდა რომ მეხატა ასე თქვა გამეკეთებინა ილუსტრაციები და მამა ჩემიც უმაგას ჩამჩიჩინებდა მთელი ბავშვობა რომ იმუშავა ბიბლიის თემებზე საინტერესოა იმას ხენ და დავიწყე ამაზე მუშაობა თქვა რაღაც გავაკეთე შოუბა ის მაგრამ ვფიქრობ რაღაცა აკლდა ამას აი მუშაობდი, მაგრამ აი რაღაცა აკლდა. მერე მივხვდი რაც აკლდა. უწმინდეს ის კურთხევა, რომ აი თქვათ რაღაცა სერიოზული სახე მისცემოდა ამ ყველაფერს. და მერე გაიხსნა. მერე გაიხსნა, მაგრამ ისი თქვათ სახარების მინიატურების შემდეგ ძალიან იშვიათად, რომ კი ბატონო. რუსთან მეკითხოთ აუცილებლად, აი თქვენ ბძანეთ, რომ ეს ის პერიოდია, ახალგაზრდა ხარ საკმაოდ იმ პერიოდში და ინტერესებული ყავი წმინდა წერილით, ფიქრობთ, რომ სხვა რამის დაკითხვა შეიძლება თუ ის კარგი იყო, ამას დაემთხვა სახარებაზე მუშაობა. ერთგვარად ალბათ ნათელია თქვენი ამოკიდებ ლებოდა ყოველ შემთხვევაში შინაგანი დამოკიდებულება უფალთან სარწმუნოებასთან რელიგიასთან, მაგრამ ზოგადად რო გითხრათ, აი რუსუნ ფეტვიაშვილის დამოკიდებულება როგორია ღმერთთან, რელიგიასთან, აი ეს არის მხოლოდ შინაგანი, ეს არის მხოლოდ ის რო დაკითხვა, ეს არის რო დავშვა დიმუშავს ახალებას, თუ არის კიდე რაღაც ხორთირდება თქვენი ეკლესიურობის კუთხით? მე ვფიქრობ, რომ ჩემი დამოკიდებულება ეს ბავშვობიდან მადლობა. ა ჩემი დამოკიდებულება ბავშვობიდან, ასე ვთქვათ, აი მქონდა ჩემი ლოცვები მაგალითად, ეხა მე არ ვიტყვი როგორი ლოცვები, მოგონილი სანამ წავიდი, ჩემი ენით ასე ვთქვათ, მოფიქრებული ლოცვები მქონდა და 5-6 წელს ასაკიდან და ну, ჩემს ხრიდან 17 თაობა სასულიერო პირები არიან. ოღონდ წინაპრები სასულიერო პირები. კი, და ჩემს ხრიდან 17 თაობა და ასე ვთქვათ, ჩემ დამოკიდებულება ისეთია, რომ ადამიანი რწმენის გარეშე ძალიან ცოტოა, იმიტომ რომ მას საფუძველი ეცლება. ანუ რა საერთოდ რო წარმოვიდგინოთ, ეხა ესე რო ვთქვათ რა, სინამდვილეში რო წარმოვიდგინოთ, დედამიწა რა არის? დედამიწა უკიდეგანო სივრცეში არის ჩამოკიდებული ერთი სხეული, რომელსაც აქვს არც საყდანი აქვს, ეს ჰაერში კიდია, ხო? რა გვაქვს ჩვენ საყდანი? საყდანი ერთადერთი რწმენაა ჩვენი საყდანი. მეტი არაფერი საყდანი დედამიწაზე არ გააჩნია ადამიანს. იმიტომ რომ შენ საკუთარ თავზე პასუხს ვერ აგებ. გარანტია არაფრისა არა გაქვს. ანუ რას შეიძლება დაეყნა? ვერაფერს ვერ დაეყნა და გარდა ღმერთისა. და ღმერთი უცვლელია, დანარჩენი ყველაფერი ცვალებადია. აქედან გამომდინარე, ძალიან მარტივია ეს ყველაფერი, რომ ადამიანს ერთადერთი საყდანი გააჩნია თავის რწმენა და ღვთისმიმართ დამოკიდებულება. ანუ ღვთისმიმართ სასოვება და ნდობა. რა თქმა უნდა. მეტი არაფერი ჩვენ, ასე ვთქვათ, მეც ვერაფერს ასე ვთქვათ ვერ დავეყნობით და ეს ყველაზე დიდი საყდანია, თუმცა ისეთი ფაქიზი საყდანია, რომ აი ვერ ხედავ, ხელში ვერ დაიჭერ. ხელშესახები არ არის, ხელშესახები არ არის. ეს ძალიან ფაქიზია. ამ სიფაქიზეს უნდა მიაღწიო ადამიანმა. ძალიან ადვილად თან ცოტა ძნელი. ადვილიც არის და ძნელიც არის. კი. ეს ბავშვობიდან ქონათ ესეთი დიანსთან ბავშვს შეიძლება ბავშვის განება მაგიყოს. თუ მერე თქვენით დავშვა. ბავშვობიდან ესეთი განძან ქონდა რომ ვიცოდი რომ აი მე რასაც ქვია მე ეს უკდავია. როგორ არ უკდა? ვიცი რომ ადამიანი კვდებოდა. ჩუ ბევრს ფიქრობდი ხოლმე ძალიან განსაკუთრებით დავწევოდი ძილის წინ აი და დილამდე შემელო მეფიქრა ეს ძალიან მაინტერესდა ხომ ეს თემები და მაღელობდა რა თავარია და ფიქრობდი ხოლმე რომ აი მე ვიცი რომ მე უკდავებარ აი მე არ მოკვდები არასდროს მაგრამ ვიცი რომ შეხული ახლა მე ესე ნელ-ნელა ესე რაღაცა ჩემ ფიქრდაც მივხვდი მე თქო რაღაც ინფორმაციით ეს ყველაფერი რაღაცნაირად ნუ მივხვდი მე ეს სინამდვილეში როგორ არის და ეს როგორ იყო ან როგორ არის ახლა ბავშვოთ ეს თქვენში იყო ამის გამოსატრით იღებდით ოჯახიდან თუ ყოველდღე მოძღვარი აღსარებელი მაზიერებელი ბავშვობიდან არის სიმართლე რომ ეს 18 წელს სიმართლე რომ მე მოვინათლე 18 წელს ასაკში მის აი პირველი ნათლობა რო იყო უწმინდეს საყოველთაო ნათლობა და უწმინდეს არ ჩემი ნათლია მის ჯურით მოვინათლე რომ ეს 18 წელს ასაკში მაჩუკა პირველად რო შევხვდი ის უწმინდესობას და მას შემდეგ არც მომიხსნია თუმცა მომთულა რომ ყველა ჯვარი არ მომიხსნია არასდროს
ახლა გაცეთ ეს კითხვა ჩემგან მხატვრობაში თქვენს საქმიანობაში თქვენს შემოქმედებაში გეხმარება წენ ამიტომ რომ ჩვენისთვის რომ თავი შემოქმედი უფალია და ამაზეც თქვენც ისაუბრეთ ხო ამიტომ რომ რაღაც დაწვევი გენიზმ კარგად მეტყვა რომ მე ვარ გამტარი იმის რაც ზევიდან მოდის და მეც გადმომაქვს ამიტომ ხელ შემოქმედება არის ხელოვნება ბუნებრივია მაგრამ შემოქმედი ჩვენც თვითონ არ უფალია თქვენ გიგზნიათ ეს ძალიან რას ფიქრობთ აი ეს კონტაქტი თქვენი დამოკიდებულება თქვენი შინაგანი წამსი გეხმარება თქვენს საქმეში აუცილებლად, იმიტომ რომ ამის გარეშე არ არსებობს, ანუ ჩემთვის ეს მხატვრობა, ეს არ როგორც ის რო ისუნთქოს ადამიანურ წყალი დალიოს, ისე როგორც ასე ვთქვათ, ამის გარეშე არ არსებობს, რომ ყველა ჩემ ნამუშევარში არის სიკეთე და სიბოროტის ბრძოლა მეტნაკლებად, ეხლა ვთქვათ, იგივე გაატანეთ იმ მნიშვნელობით ალეგორიულად, ვთქვათ, იგაური სტილით, მაგრამ ეს მაინც ესეა, ის სიკეთე სიბოროტის როგორც ვთქვათ, ჭიდილი ამათ შორის და რაც არის ცხოვრება. ზოგადად რაც არის ცხოვრება, უბრალოდ ყველა ნამუშევარში სიკეთე იმარჯვებს, იმიტომ რომ სინამდვილეში ეგრეა. სინამდვილეში ბოლოს მაინც სიკეთე იმარჯვებს. ამიტომაც ნამუშევარში, ყველა ნამუშევარში ეს არის. კი არის პრობლემატური ცხოვრება დედამიწაზე. ამიტომ რაც საბრძოლო ასპარეზივით არის და რაც გამოცდასავით არის ეს დედამიწა ადამიანებისთვის და ნუ ვთქვათ, ვინც ღირსეულად გაივლის ალბათ ბოლომდე, ის რაღაცა ხო და ნუ მოკდა ეს ყველაფერი რა გადმოტანილი ნამუშევრებში ანუ ძალიან ახლოს არის ეს ვფიქრობ იმასთან რასაც მე მჯერა. ესეთი შემთხვევა ყოფილა ცხოვრებაში რომ ნახე განსასწრების და პრობლემების გარეშე არ არსებობს ადამიანი ხო? მიდემთ ეს ხელოვანი. ყოფილა შემთხვევა რა რაღაცა გიგზნიათ რა ძალიან დიდი არ ვიცი მორალური შინაგანი შეიძლება ცხოვრებაში გაჭირება განსასწრებს ეძახით და ამ დროს რაღაცა განსაკუთრებით გიგზნიათ უფლის უფალთან სიახლოვე ან პირიქით შეიძლება რაღაცა გავლაღდებით ხოლმე და გვავიწყდება და მხოლოდ რიჯრით შემოვიფარგლები და ვცხოვრებით რომ დავშორდი და უმადური ვარ. ყველა ეს გზნობა მქონია, რაც ახლა თქვენ თქვით. პრინციპში მქონია ის ისო ძალიან დიდი განსაცდელი, რა თქმა უნდა, ჩემი როლიც ალბათ იყო და 6 თვე იყოს რეანიმაციაში. ანუ ჩვენ მუდმივი ჩვენი ურთიერთობა, რადგანაც მას არ შეეძლო საუბარი ის იყო, ლოცვებს უკითხავდი და გზნობდი, რომ ასე თქვით, აი ეს ურთიერთობა ყველაზე კარგი ურთიერთობა მისთვის ასარგებლად ჩემთვისაც. თუმცა ერთ თქვათ ეს დიდი განსაცდელების ჯამს თქვათ ჩავარდნო ცოტა სასწარკვეთილებაც, მაგრამ აი მე ვიცი რომ სასწარკვეთილების უფლებას ჩემთვის არ ვაძლევ არასდროს. რაღაცნაირად მოკეთა ეს რთული არა ეს ცხოვრება სინამდვილეში. ცოტა გაგვიწმდა რომ არ აღმოჩნდა ცუდი სტუმარი, შიგნი გადავინახოთ და ბოლო ხოლმე ჩვენ ჭიქები შევიტანოთ. იცით რამინა კითხოთ, რომ თქვენ ძალიან შუდი ადამიანი ხართ, რამდენი შეხვედრი ვართ ან მისაუბრია ჩვენთან ყოფილი ხართ, აი ძალიან ყოველთვის რაღაც სიმშვიდეს ასხილებ შეიძლება ითქვას. მაგრამ ეხლა რთული ალბათ სულ შვიდი იყო ყოველთვის და ყველგან. მინდა კითხო თქვენ როგორც მოქალაქე ამ ქვეყნის, როგორც ძალიან წარმატებული ადამიანი, ძალიან წარმატებული ხელოვანი, თქვენი პოზიცია როგორია ბოლო დროინდელ მოვლენებზე, რაც ხდება არა მარტო ეკლესიის მიმართ, აი საზოგადოება თუ დაუკვირდებით, აი ხათა დაძაბული გახდათ, არ ვიცი რა დავარქვა, სულ ხედავთ აგრესია, ჩხუბი, არა და სულოთ რაღაც ძალიან ცირე, ძალიან ცირე მოსახლეობა ქვეყნის და ერთიანობის და სიყვარულის გარშე გაგუჭირდება რამის მიღწევა. თქვენ ეს როგორც მოქალაქეს და როგორც ხელოვანს ალბათ მინიმუმ გაწუხებთან გიფიქრეთ. აი რას ფიქრობთ თქვენ ამ ყველაფერზე? მე ესეც ფიქრობ, რომ ისე თქვა ეკლესიის მიმართ და სასულიერო პირების მიმართ ეს თქვა რაღაც შიგადაშიგ არის თქვა რაღაც აგრესია, ეს ნორმალურია და ყოველთვის ეს მთელი საუკუნეების განმავლობაში ეს ბუნებრივი რაღაცაა და ამაში არაფერი საშინელება არ არის. ეს არაფერი ისეთ საშინელება არ არის, თქვა სანთელ საკმაოლი თავის გზას ყოველთვის მოძებნის. ამიტომ ეს საღელვი ეს მომენტი არ ამგონია რომ იყოს, უბრალოდ იმისთვის არის საღელვი, ვინც თქვა რაღაც თქვა შეცდომაში არის შესული და
თქვათ, ვინც თქვათ რაღაც არასწორად ფიქრობს, ის არის თქვათ, ის არის გასაჭირში ამ თემაზე. Да შეიძლება ხალხს აბნევდეს ამ. კი, ხალხს შეიძლება აბნევდეს. ყველგან არის თქვათ რაღაცა პრობლემები, მაგრამ ну, ეგ არაფერი ისეთ საშინელება არ არის, მოვფიქრობ, იმიტომ რომ წავლენა ქუშაინ დარჩებიანო და გარდა ამისა, თქვათ, მოვფიქრობ დანარჩენ შემთხვევებში, თქვათ, თქვათ რაღაცა ჭიდილში და თქვათ რაღაც დაპირისპირებებში, ესე ვფიქრობ, რომ დრო არ არის ამ დაპირისპირებების. ზოგადად ესეთი აზრი მაქვს მე რომ პირველ რიგში ყველა ადამიანმა და ყველა ქართულმა და საქართველოს მოქალაქემსაც საერთოდ ქვეყანა უყვარს, მე ვფიქრობ, რომ ორიენტირება უნდა გააკეთოს იმაზე, საქართველოსთვის ამ წუთში რა ჯობია. და იმის თავისი პირადი, ასე ვთქვათ, რაღაცა წენები, გაბუტვა, გაბრაზება, განრისხება, რაღაცა გადადოს უკან რა. მე მაგალითად მეც შემიძლია ამას გაკეთება და ბევრჯერ გამიკეთებია, რომ თქვა რა ჩემპიონატი წონა გადამედია უკვე, როცა ვიცი რომ თქვა უფრო რაღაც მნიშვნელოვანია. თქვა თავზე მაღალ გამდგარხართ. ხო, საკუთარ თავზე მაღალ და თქვა ის რაღაც რაც უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩემი წენა და თქვა ვიდრე ჩემი დამოკიდებულება. ას ის უფრო მაღლა დამიყენები. ანუ საქართველოს ჩვენს ყველა ჩვენთანაც უფრო მაღლა დგას. მისი მომავალი, ქართველების მომავალი, ჩვენი ქართველი ზოგადად ბავშვების მომავალი, ეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს იყოს დამოუკიდებელი, საქართველოს იყოს საქართველოს მოძებნოს თავისი ლამაზი ნიშა თომსოფლიო თანამეგობრობაში, ლამაზი, წარმატებული ნიჭიერი თავისი პატარა ნიშა უნდა მოძებნოს. და უნდა იყოს ძალიან სრულფასოვანი წევრი მთელი დედამიწის. მიუხედავად იმისა, რომ პატარა მაგას არ აქვს მნიშვნელობა. საქართველოს იმოდენა ისტორია, ისეთი დიდი, ასე ვთქვათ, სულიერი ძალა ჰქონდა და აქვს დარწმუნებული ვარ ეხლაც. და იმდენად, ასე ვთქვათ, ეს ლამაზად მოყვება ეს მთელი რომელიც რამდენი საუკუნე, რამდენი ათასწლეული ეს ქვეყანა მოდის. მას აქვს ძალიან დიდი ძალა სინამდვილეში. და ასე თქვა, ეს ზალა, ეს არ უნდა გავიწყდეს რა, ეს რაღაც ფაქიზი ზალაა, ძან რომელსაც უნდა გაფრთხილება, თემო სოფლია უნდა გაუფრთხილოს საქართველოს. იმიტომ როგორც აი ვარდისფერი ბრილიანტი, რაღაც განსაკუთრებული რაღაცა სილამაზე ასეთია ჩვენი ქვეყანა და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩვენს თავზე მნიშვნელოვანიც არის. ამაზე უნდა ვფიქრო. დიდი მადლობა მიგაბა გიხადოთ. თავისთავად რო გადაცემა შეგეწონათელებოდა და აი მარაჩურნურ გარემოში. დიდი მადლობა. და აი როგორი საქართველოს თქვენ ახლა დაახასიათებთ? ძალიან მალე იგი ყველაფერი შეგეწყვეტს. ამინ. ძალიან მიჭირადებია. წარმოგიდგენთ, ჩიქი ჩაი ნუჟოს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენს, საინტერესო კითხვებისთვის. ძალიან გვგრძნობთ მასთან ურთიერთობას, აი ერთადერთი არის ფიზიკურად ვერ ვეხები, თორე სულ ჩემთან ერთად არის ყველა სიტუაციაში.